Михаил Саакашвილმა სამეგრელოში სტიქიის ზონა მოინახულა დაზარალებულ მოსახლეობას შეხვდა და დახმარებას დაპირდა. პრეზიდენტის ვიზიტის გასაშვებაში მეცხრეახის გადამღებ ჯგუფს ხელს ადგილობრივი ხელისუფლება, პოლიცია და პრეზიდენტის პრესამსახური უშლიდნენ. რა ვითარება ამ დროისთვის სამეგრელოში? ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში გურამ როგავა ისაუბრებს. გურამ, მოგესალმებით და გისმენთ. ამ დროისთვის სტიქიამ განსაკუთრებული კვალი სოფელ ობუჩში დატოვა, სადაც დაზიანებულია საავტომობილო გზები, ასევე წყალმაწაიღო ხიდები და მოსახლეობამ დიდი დანაკარგი განიცადა. დაზიანებულია, ზოგ შემთხვევაში კი მთლიანად დანგრეულია სახლები. მეწყერი იმდენად ძლიერი იყო, რომ გარკვეულ რაიონებში შესაძლოა მოსახლეობის გადასახლების საკითხიც კი იქნას განხილული. ასევე დაიხოცა შინაური პირუტყვი და ფრინველი, მოსახლეობას ზიანი მიადგა. ასევე ყანებში მთლიანად დაიტბორა სახნავსათესი მიწები და, როგორც ადგილობრივები საუბრობენ, შესაძლოა ისინი წელს მოსავლის გარეშე დარჩნენ. მთელი ღამე წვიმდა, მთელი ღამე დილაუთენია ძლივს, აჰა, ოდნა ოდნა გადაიღო. ასეთი ზარალია, უყურებს ძვები დაგვეხოს აგერდავ, ქოუყურებს ყველაფერი. ეზოში შემოგუვა და წყალი, ეზოში ყველა ნაცემოსულია და გავქნათ. დახმარება გვინდა და კიდო აქეთ ეზო ვენახს ყველაფერი გაბინძურებულია და გავიც რა უნდა უკნა დაზიარო. დილიდან უკვე სტიქიის ადგილზე იმყოფებიან ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, გამგებლები, სოფლის რწმუნებულები და ასევე სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი გურამ ისაბიშვილი. აქ ცოტა მოგვიანებით უკვე მოვიდა იმყოფებოდა ასევე რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი, რომელმაც მოსახლეობის პრობლემები შეისწავლა. ისინი ესაუბრნენ ადგილობრივ მოსახლეობას და დაპირდნენ დახმარებას. როგორც რამაზ ნიკოლაიშვილი აცხადებს, უახლოეს მომავალში თბილისიდან ჩამოვლენ სპეციალისტები, ისინი შეისწავლიან ზარალის კონკრეტულ ოდენობას და ამის შემდეგ უკვე მოხდება დახმარება მოსახლეობის. რაც შეეხება პრეზიდენტის ვიზიტს, მან წალენჯიხის მუნიციპალიტეტი დატოვა დაახლოებით 9:30 საათის წინ. ვერტმფრენით მან შეწყვიტა აზერბაიჯანში მისი ვიზიტი და სპეციალურად დღევანდელი დღისთვის, სტიქიისთვის ჩამოვიდა სოფლებში, სადაც განსაკუთრებული ზიანი არის. ეს არის სოფელი ობუჯი, სადაც მეწყერმა მთლიანად დაანგრია საცხოვრებელი სახლები. პრეზიდენტი მოსახლეობას დაპირდა, რომ მათი ზარალი უმოკლეს ვადებში იქნება აღდგენილი და თუ იქნება ამის აუცილებლობა, მოსახლეობას ასევე გადასახლების საკითხებშიც პრეზიდენტი გაუწევს დახმარებას. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ეს კომენტარები. ეხლა რასაც დავაკეთეთ, პირველ ვაფხით გავდებ საწოლო, გაიკეთე ისე. ძალიან შევისეთ, ისე შიგრამე ის ყავდოთ და ხორილი არა. არა, არა, არა. აქ რა გქვედა ხებ გაქვს თუ სიმინდია თუ რა? სიმინდია. შემოვარდა. იგი ეხლა დიდი რა. ხოი აუწერო და უყოლებია და რაღაცა კომპენსაცია გარკვეული უნდა მეცეთ ყველა უჩის ამიტომ და ამშოვალია ეს თქვენ ახსენეთ ყველაფერ ჩამოწერეთ გამორა და როგორ იყო გობებს აღუდგენთ რაც დაიღო თვითონ მე რაღაც საქმის და აზიანა ის ახლეს დაუკეთებ მაგ პირველდიდო რა თქმა უნდა ხიდები ახლა მეცხრეახის გადამღები ჯგუფები დღეს დილიდან იმყოფებიან სტიქიის რაიონებში და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა სოფელში, სადაც მოსახლეობამ გარკვეული ზარალი განიცადა, ჩავიდეთ და ადგილზე გავეცნოთ ვითარებას. ჩვენ ვცდილობდით ასევე ცლად გაგვეშუქებინა პრეზიდენტის ვიზიტი, თუმცა ამის საშუალება ადგილობრივმა ხელისუფლებამ, პოლიციის თანამშრომლებმა და პრეზიდენტის პრესსამსახურმა არ მოგვცეს. ირმა ნადირაშვილმა თავდაპირველად პირადად მე განმიცხადა, რომ ჩვენ არ შეგვექნებოდა პრობლემა და შევძლებდით პრეზიდენტის ესკორტს გავყოლოდით ჩვენი ავტომანქანით, თუმცა დაპირება არ შესრულდა. ოდნავ მოგვიანებით ჩვენს მანქანას წინ გადაუდგნენ საპატრულო პოლიციის თანამშრომლები და ჩვენ არ მოგვცეს გზის გაგრძელების საშუალება. ამ ფაქტს პარალელურად ახლდა გარკვეული, ასე ვთქვათ, უსიამოვნო ინციდენტი ჩვენი კოლეგების მხრიდან. სხვა ტელეკომპანიის წარმომადგენლები ისხდნენ ზუგდიდის გამგეობის კუთვნილ ავტომანქანაში და სწორედ ამ ავტომანქანით ისინი კომფორტულად გადაადგილდებოდნენ პრეზიდენტის ვიზიტის დროს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ეს კომენტარებით. ეს მანქანა ვის ეკუთვნის? გამგეობას? მადლობ. აი ასე 4 მანქანა გადაგვიდგა და გვიცა უკაცრავად 19-ე არ ხართ ვერ გაგიშვეთ პრეზიდენტის ვიზიტზე. სტატურის თანახმობა. მე რე შემოვაქი. უძაოს ასე. ძალიან გიხდიან. რა სა, რაში გიხდიან ხალხო? მე ჟურნალისტი ვარ და მუშაობ. ერთი წამი და რაში მიხდიან? ხო თქვენ რა ის, მე რა შემიხდიან? ხო ხო, დაურაკა მაშინ რა ვქნა? უკაცრავად. ზუსტად ვიცი, გეტყობა ძე. რა მეტყობა, თავდაპირველად უკაცრავად.
მე მოვედი აქ, რომ გამიშუქებინა პრეზიდენტის ბიზნესი. რა პირობა შემთხვევით, რომ 4 პატრულის მაგარა წინ გადამიდგა არ გახვიდეთ, არ შეიძლება პრეზიდენტთან მეტყვი. შეიძლება ესეთი რა მოხდარიყო, არ შეიძლება გამორიცხო. მაგ კადრები ხო ვიტყუები? რას ნიშნავს ალბათ? სილსამეთ ჟურნალისტ, რომელიც მოვიდა გასაშუქებლად პრეზიდენტის ვიზიტისთვის. და ყველა პირობა შეუქმნა პრეზიდენტის ადმინისტრაციამ რომ გემუშავათ აგერანთან. რამდენჯერმე ვთხოვეთ მეცხრეარხის ჟურნალისტებმა რომ დახმარება გაეწია ჩვენთვის და ეთხოვა საპატრულო პოლიციისთვის რომ გაეხსნა ჩვენთვის გზა და ასევე შეგვძლებოდა რომ ეს ვიზიტი გაგვეშუქებინა ვცლად ისევე როგორც ამის საშუალება ჰქონდა სხვა ტელევიზიის წარმომადგენლებს, თუმცა როგორც თქვენ მოისმინეთ ჩვენი თხოვნა არ გაითვალისწინა პრესამსახურმა და უფრო მეტიც მათ ბრალდებებით გვიპასუხა ამ თხოვნაზე. რა შეეხება სტიქიით დაზარალებულ რაიონს ჩვენ ვრჩებით ადგილზე და თვალყურს ვადევნოთ მიმდინარე მოვლენებს, მითუმეტეს იმ შემთხვევაში, როცა სინოპტიკოსები მომავალ დღეებში წვიმას პროგნოზირებენ, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლება აცხადებს, რომ ისინი სტიქიისთვის კვლავ მზად არიან. მადლობა გურამ წალენჯიხიდან გურამ როგავასაუბრობდა. სამეგრელოს რეგიონებში წყალდიდობის შედეგების ლიკვიდაციისთვის გაწმენდითი და აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. სტიქის ადგილებში მობილიზებულია შესაბამისი ტექნიკა და სპეციალისტები ადგილობრივი ძალებითა და მოსახლეობის დახმარებით მუშაობენ. სუხელმოსულმა ძლიერმა წვიმამ სამეგრელოს რამდენიმე მუნიციპალიტეტი მნიშვნელოვნად დააზარალა. სუგდიდის მუნიციპალიტეტში დატბორილია სოფლები დიდინიძე და ჯიხაშკარი. ზარალის ოდენობა სპეციალისტები დაადგენენ. შიგნითაც შემოიჭრა, არ დაუტოვებია, არც მაცივარი, არც გაზი, არც ტელევიზორი და არც არაფერი. ამის აღდგენა შეიძლება და რაღაც 25000 ლარით და ჩემს განცხადებებს ყურადღება არ მიაქცია. აგერხედავ ბანანო ჩემო, აქ წაიღო, ყველაფერი მიწის ფართობი წაიღო. სამაშველო სამსახურს ზუსტად 5 საათზე დაურეკე. 6 საათი იყო მოსული არისო, ზუსტად 7 საათზე ხელმეორე დაურეკე და მითხრა, გასულები არიანო, ქალბატონო და ვეღარ მიაგნესო. მდინარე ტარჩიან გადმოვიდა კალაპოტიდან და დააზიანა მოსახლეობის საგანმანათლებლო მიწის ნაკვეთები, დატბორა საცხოვრებელი სახლები და ზიანი მიაყენა 20 ოჯახი გვაქვს დათვლილი და საფასავრაუდოდ 35-მდე